გამარჯობათ, მე გახლავთ ლევან გობეჯიშვილი, ასპირიას ფიტნესის პერსონალური მწვრთნელი. დღეს კი გაჩვენებთ, როგორ შევასრულოთ ვარჯიშები დარბაზში და ასევე სახლის პირობებში. ჩვენი პირველი ვარჯიში არის შუა დელტის ვარჯიში, რაც ძალიან ლამაზ სილუეტს აძლევს ჩვენს კარკასს, ესე ვთქვათ. ვარჯიშის შესრულების ტექნიკა არის, ანუ განტელები ავწიოთ განზე, გავშალოთ, ხელები იდა ყოჩში ოდნავ მოხრილი უნდა იყოს და არ უნდა ავწიოთ მხრებზე ზევით განტელები. როგორც ხედავთ, მხრებამდე არ გვაქვს და ვასრულებთ ამ მოძრაობას. ეს კონკრეტული ვარჯიში არის ტრიცეპსის ვარჯიში. დავჯდეთ სკამზე, მოვთავსდეთ სწორად, სწორი ხერხემლით. გადავიტანოთ თავს უკან ჰანტელი და როგორც ხედავთ, მარტივი მოძრაობით ჩაგვაქვს თავს უკან ჰანტელი, 90 გრადუსი უნდა იყოს იდა ყოჩში, როდესაც მოვხრით და გავშლით ბოლომდე ზევით აუცილებლად. და ვასრულებთ ამ მოძრაობას, ჩავიტანთ ნელა და ამოტანა ცოტა სწრაფად შეგვიძლია. ეხლა გაჩვენებთ ბიცეპსის ვარჯიშს. შეგვიძლია როგორც ასევე დგომში, ასევე ჯდომში გავაკეთოთ ეს ვარჯიში. ჰანტელები შემოვატრიალოთ, ხელის გული მაღლა იყოს ამოტრიალებული და ამ მოძრაობას ვასრულებთ ასევე ნელა. ჩაგვაქვს ბოლომდე ვშლით ხელს ქვემოთ და ამოგვაქვს 90 გრადუსი ოდნავ ზემოთ. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ Stay Strong-ის ახალ პროდუქტს, რომელიც 20 გრამ პროტეინს შეიცავს. შუა დელტის ვარჯიში სახლის პირობებში შეგვიძლია გავაკეთოთ ჯგუტის მეშვეობით. მოვათავსოთ ფეხების ქვეშ ჯგუტი და გავშალოთ განზე მაქსიმალურად, ამოვიტანოთ, გავწევოთ ჯგუტი და ნელა დავუშვათ. იგივე მოძრაობა კეთდება, როგორც დარბაზის პირობებში ჰანტელებით. ეს ვარჯიში არის ტრიცეპსის ვარჯიში, როგორც გაჩვენეთ დარბაზის პირობებში, როგორ კეთდება ჰანტელით, იგივენაირ მოძრაობას ვაკეთებთ უკვე ჯგუტებით. მოვათავსოთ მუხლების ქვეშ ჩვენი ჯგუტი, ავწიოთ თავს უკან და დავიწყოთ ხელის მოხრა იდაყვში 90 გრადუსით და ბოლომდე აუცილებლად გავშალოთ ზევით.